და წყალმაწაკ ვიყო გზაი არა ამ ტვერში ვიხჩობით წყალში ჭიაყელებიან წყალს ვამთ ხოდა სასტიკი მდგომარეობა ლოქორია და რა არ გამოდის წყალში გახიათ ხილი ტრუბები შარშან აგვისტოში გითხრეს რომ გაგიკეთებთო ადგილობრივი არჩევნები რომ მედიოდა მაშინ შევკვირდე აგვისტოში გაგიკეთებთო მეორე აგვისტო მოვიდა და სადაა გაკეთებული რამე და მთავრობის წარმომადგენლებს მიაკითხეთ ან კითხეთ რა ხდება მე თვითონ დავწერე ჩემი ხელი სადაა მთავრობა და სადაა რამე წყლის ხალისხი რომა ჩვენ აგეს ვეჭუბები და ემიზე გვინდა ამათი მოშო ამათი ბებია გახეთქილი და ჩვენ გახსოვთ ჩვენი შეხვედრა გახსოვთ ზემოჭერ და თემური ვარ მე თემური ვარ ამიტომ ვეჭუბები დამთავრობას მოსაშოვე ალასანია ვერა პარაკარი მეორე ორი ალასანია იგივე მშავე და კანი გააკეთა კომუნისტები გაგებელი ზამთარი 4 წელია გაზის მინდა გამოყვანილია ვიჩივლე სოკარში ყოველ გადავიჩივლე მაგრამ მაინც გაუკეთებელია ყველაფერი არ ყავს საქართველოს პატრონი მთელი იგი ბათუმი გალამალთა წეყვები თამარჩები და ჩვენ არ გზაზე ღარდებია რომ კაცო და წყალი სასმელში მილიონს გვახდებიებენ და ვიხდით არ ვაწნააღდები და წყალი იქცება თავრობა იმას არ ზარალობს იმ წყალს ჩვენ გვაზარალებ და ჩვენ ზურგზე იქცება ის წყალი გააკეთონ ის ტრუბები კაცო კანალიზაცია და სასმელი წყალი ხუთსართულიან შეერთმანეთში არის 2010 წელს აგვისტოში უნდა დამთავრებულიყო ჩვენი განცხადები საფუძველზე განცხადება შედანილი ჰქონდა გუბერნატორის სახელზე გამგებლის სახელზე ჰქონდა გამგებელი შეიცვალა არაფერი არ გაკეთებულა 2011 წელს აგვისტო მოდის ახლა რა არის გაკეთებული უარესობა და უარესობა გზები დასკლეცილია წყლები გადმოდის ხალი ეზოში ვერ ჩადის ვალინკები აქვს ჭიშკართან დაწყობილი და იმით ჩადის ეზოში მიყვირიყა მე. არ გიყვირი ვარ შენ შე მოგევლე, მაგრამ იმას გეუბნები რომ ჩვენ ქართველი არი ბიჭო, მე ვიტანჯე, დაღარ შეგვიზია. აი ქართველებზე ნოსაუბრო. იმის გაკეთება არის ნამაზი ძმაო, შენ და ეთქვა. მე მოვიდო ოჯახში. ვაი მე და არ მიყარდა 3 წელიწადია, დავდივა შენ და უნდა შევიდე. ედა ვერ გამორგდა სხვა ვერ სადა, ვიზავია რომ. და გამის გატოროში ფიდან მოგდა. გამგეუბნა და ყველასა. განებაში რომ არ გატარებს და გამის გატოროში. ვიდა ვარ, მაგრამ და არ მოგისმის. ჩის აქცია ძმაო. რასა დაკავშირებით? გასვითხოვ და არა გვაქვს ქუჯაზე წყალი, გაზი და გზა. წამოგზადეთ, დაგათვალიერებთ ყველაფერს, დაგამონტაჟებიათ ყველაფერს, ჩაგაცენებთ და ნახეთ რა მდგომარეობაში ქართველიერი. და მიმართათ უმას ამას დაკავშირებით. 10 წელიწადია დავრბივად გაზი გაყვანილი გვაქვს ტრუბები. მარტო არაფერი ას გაზი არ არის შეტარწარებები და აქედან გამომდინარე გამწარებულია ხალხი. ძალიან რთული ისაა რა ქვია მდგომარეობა. ამ თუჩი აგერ გააკეთებ წყალს მეორე თუჩი აგერ აღეორე გაკეთებს. ეიას 42 ტონა ფიქი დადის. დიახ, ხალხო, 15-20 მაშინა ფაქტორი და რა მოძრებს. და ბატონო, ამის შესახებ არავის არ მიმართეთ. მიმართეთ, მაგრამ განგებაში ვიყავით, გამგებელს ვესაუბრე შარშარო. დაგვიდნენ რომ აგვისტოს თოში გაგიკეთეთ, იქნება გამზადებული იქნება ყველაფერი. სადა აგვისტოს მოედა, გავიდა კიდე 2 წელიწადი და არაფერი არ აჩვენეს. ჩვენ თვითონ ხალხმა თუ არ თქვენდა ხალხმა თუ არ დავდეგეთ ერთმანეთს გზა არაფერი არ გეშურდება. მამისინა შენ 3 წელიწადია პირდები შედაროდიო 3 წელიწადია. მოვედი გამგებლობაში პასუხი არ მოუნდა არაფერი. რა უნდა იყოს რა უნდა გუშო ვერ გაგუშო. 10 წელიწადი ზან ბიუჯეტის ფულები სად მიდის? ქუჩაში ვერ გაგმივლია. გაზი გაზი სადა გაზი. აი გაზი ერთ ორი მიდი ჩაფა გაზი აჩერეს აჩერეს ხალხი. ახლა წყალი. მე ვარ თემურის აუყვაზე ირაკლი ალასანიას პარტიის კანდიდატი. დაბუტატი. კი ბატონო. რა ხდება? რა ხდება პირველში ვითხოვთ ძალს და წყალებული. პირველში ვითხოვთ ქუჩაზე წყალს, ნორმალურ წყალს, ასან მატლიანი წყალს სვამ ჩემი ქართველი ხალხი. ჩემი ერი, ჩემი თვითობლები და ჩემი ძმები და დები. მატლიანი წყალი მოდი და კადი და დააფიცე ყველაფერი. მე მაგას თავი დავანებო. მაგას თავი დავანებო ამ წყალთან ამაში. არ გვაქვს ძმაო გზა. პირველ საუკუნეში არ იქნება გაზი გაგვიყვანეს, ტრუბები შეწყვეტილი არანაირი. გაზი არ მოდის არანაირი. მაგის გარდა კიდე მილები დაწყვეტილი და აბსოლუტურად ყველა 100 მეტრში წყალი მოდის. ეს მოდის კიდე აქედან გამომდინარე არის ქვემოთ კარიერი გასმილი ის კარიერი არის კი შინაურისაო თუ გარეულისა მაგე ჩვენ არ ვიცით დადის 40 ტონიანი მაგას გასცდა ძმო ვიცი და ისევ
ამთავრდა. თალი მილები ამოვიდა. ხედავ რა საკუთარ პოზიციაზე და გაწინება ხარ შეგვიძლია. დაზი ჩვენ ალბათ ზახოდეთ და ვაქ შეღეთ, აგვიდეთ მორა ხება. ატომი და აფშე საკუთარ ამერაკო. ჯეტიდან დამოყოფილი ხულები. შაბშამ ჩვენ არ იყავით არჩევნების წინ აპრილის თვეში შემიტანეთ გამგებლის სახელზე ჩემი ხელი დაწერილი და ასხალდება შევედით არა და ეგებული სახელზე შევედით გამგებლის დედაბედი აგვისტოში გაგებდებოდა ჩალი უნდა შეიყაროს ცენტრალურ რა სამუდე ხალხი მიდადის აკადემიკი ბანკანით.